მთავრობა CFD მექანიზმით ელექტროსადგურების, მშენებლობის, ხელშეწყობისთვის აუქციონების გამოსაცხადებლად ემზადება. თუმცა პირველი აუქციონის გამოცხადებამდე საკანონმდებლო ჩარჩოში ცვლილებები გრძელდება. მათ შორის დაზუსტდა ერთი და იმავე საპროექტო არეალში, რა შემთხვევაში მოხდება ორი ან მეტი წინადადების განხილვა. ცვლილების მიხედვით ერთსა და იმავე საპროექტო არეალში ორი ან მეტი ალტერნატიული განაცხადის არსებობისას უპირატესობა მიენიჭება იმ განაცხადს, რომლით შემოთავაზებული ტარიფიც იქნება უფრო დაბალი. თუ კი ასეთ შემთხვევაში ტარიფები იდენტურია, უპირატესობა მიენიჭება იმ განაცხადს, რომლის ენერგეტიკული მოდელით შემოთავაზებული სავარაუდო გამომუშავება იქნება უფრო მაღალი. თუ აუქციონის გამოცხადების დღიდან დაინტერესებულ პირთან ელექტროსადგურის ტექნიკურ-ეკონომიკური განხორციელებადობის ხელშეკრულების გაფორმებამდე სამინისტროს მიმართავს სხვა დაინტერესებული მხარე, იმავე საპროექტო არეალში აღნიშნული მიმართვა განიხილება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ იმავე საპროექტო არეალზე ამ დადგენილების მიხედვით წარდგენილი განაცხადი არ იქნება შერჩეული აუქციონის კომისიის მიერ ან ნებისმიერი სხვა მიზეზით იმავე საპროექტო არეალში განაცხადის წარმდგენ პირთან არ გაფორმდება ტექნიკურ-ეკონომიკური განხორციელებადობის ხელშეკრულება. როგორ ემზადება სექტორი თამაშის ახალი წესებისთვის და რა განმარტებები მიიღო ეკონომიკის სამინისტროსგან პრობლემურ საკითხებზე ბიზნესმა? თემაზე საუბარს მცირე და საშუალო ჰესების ასოციაციის ხელმძღვანელთან გიორგი მარგებაძესთან ერთად ვაგრძელებთ. გიორგი, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით ელენე, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. კი ბატონო, მინდა პირველ რიგში დავიწყოთ შენიშვნებით, რაც კერძო სექტორს ჰქონდა ამ სქემის ფარგლებში. თუმცა ეს დადგენილება, რომელიც გუშინელი დღით თარიღდება, რაიმე ფორმით ეხმაურება თუ არა კერძო სექტორიდან წამოსულ შენიშვნებს? დაზუსტდა გარკვეული საკითხები, მაგრამ აქ გაეცა თუ არა პასუხი ამ დადგენილებით რიგ კითხვებს. დადგენილება, რომელიც გამოვიდა, რომელიც ეხება 515 დადგენილებას, სცემს პასუხს პრინციპში იმ ჩვენ შენიშვნას, ასე ვთქვათ, და შემჩნევას, რომელიც ჰქონდა, და პრინციპში ვეთანხმებით და კარგად არის ეს ჩამოყალიბებული, შეიძლება ითქვას. ეს უშუალოდ ეხება თუ აუქციონში მონაწილეობას იღებს კონკრეტული კომპანია კონკრეტულ რაღაც არეალში, კონკრეტულ რაღაცა პროექტზე, და ამ დროს 515-ი მიმართა აუქციონის წესების გარეთ, ასე ვთქვათ, მიმართა სხვა ორგანიზაციამ, კომპანიამ ამ პროექტის განხორციელებაში, სანამ არ დასრულდება, ასე ვთქვათ, პროცესი აუქციონის, იქამდე ვერავინ, ასე ვთქვათ, ვერ მოახდენს ამ პროექტის განხორციელებას. რაც სწორი არის, კარგი არის, ჩვენ მქონდა ამაზე შეკითხვა და ასე ვთქვათ, ამაზე გაცემული პასუხი არის და მივესალმებით. რაც შეეხება სხვა შემჩნევებს, რომელიც ჩვენს დარგს ჰქონდა და რა თქმა უნდა მე გამოვყოფ ყველაზე მნიშვნელოვანს, ეს არის ერთი და იგივე არეალში ორი კომპანიის, ასე ვთქვათ, აუქციონში მიღებას და პირობითად ერთი თუ თავაზობს 2 მეგავატს, ხოლო მეორე თავაზობს 20 მეგავატს, 90 ცენტით იაფირო დადოს 2 მეგავატმა, განხორციელდება 2 მეგავატი. ანუ აქ ფასია მაინც განსაზღვრული ამ სქემის ფარგლებში. პირველი და მნიშვნელოვანი არის ფასი. თუ ერთნაირი ფასები დაჟდა, შემდეგ ხდება უკვე ენერგეტიკის სიმძლავრის და ენერგეტიკული. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ყოველთვის ვიტყვი და არ დავიღლები ამაზე საუბრით, რომ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ავითვისოთ მაქსიმალურად ჩვენი სიმძლავრეები. მაქსიმალური ათვისება ნიშნავს მეტ ინვესტიციას, მეტ დასაქმებულ ადამიანს, მეტ ქონების გადასახადს, მეტ სოციალურ პროექტებს და ის ფისკალური რისკი, რომელიც სახელმწიფო უყურებს, რომ შეიძლება, ასე ვთქვათ, ფისკალური რისკი აიკიდოს სახელმწიფომ ამითი, ხო, თუ უფრო მეტ ფას გადაიხდეს ელექტროენერგიაში. ესეც დასათვლელი არის, იმიტომ რომ 2 მეგავატი არის 3 მილიონი, 4 მილიონი დოლარის ინვესტიცია, არ ვიცი, ნაკლები სამუშაო ადგილი, ნაკლები ქონების გადასახადი, ნაკლები ბიუჯეტში შეტანილი თანხები, ხოლო 20 მეგავატი არის, არ ვიცი, 15-ჯერ და 20-ჯერ უფრო მეტი ინვესტიცია, ხო? უფრო მეტი სამუშაო ადგილი, უფრო მეტი გადახდილი გადასახადები და ასე შემდეგ. ამიტომ ეს დასათვლელი და სანახავი არის. მე არ ამგონია, რომ ამ რაიმე ფისკალური რისკი დადგეს. ეს ერთი და მთავარი, ჩვენ უნდა ავითვისოთ ჩვენი გენერაციები მაქსიმალურად, რა ვიცი, თუ ლაპარაკობთ ჩავიზღვის კაბელზე და თუ ლაპარაკობთ ენერგოდამოუკიდებლობაზე, კრიტერიუმები აქ ამ შემთხვევაში ცოტა სხვანაირი უნდა იყოს. პასუხად მივიღეთ, რომ კომისია განიხილავს ამ ყველაფერს და კომისია საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებას მიიღებს, თუმცა კარგი იქნება ეს ყველაფერი თავიდანვე საკანონმდებლო დონეზე, თუ იქნება დაწერილი და გაწერილი, რომ რაღაცა პრეტენზიები მე სხვას არ ქონდა. ანუ პასუხი, როგორც ჩანს, უკვე მიიღეთ, რომ კომისია განიხილავს რავადები ამისთვის, იმიტომ რომ სექტორი ელოდებით თქვენ აუქციონის გამოცხადებას და ჩანიშნას. გაქვთ თუ არა ამ კითხვაზე პასუხი, როდის აპირებს ეკონომიკის სამინისტრო გამოაცხადოს პირველი აუქციონი? ჩვენ სამ შეკითხვაზე პასუხი იყო, რომ ამ თვის ბოლომდე, არ ვიცი, შეიძლება ერთ კვირაში, შეიძლება ორ კვირაში, შეიძლება სამ კვირაში.
ამიტომ ველოდებით, ესე იგი გამოდის, რომ თებერვლის ბოლომდე უნდა ჩაინიშნოს აუქციონი. ჩვენ მზად ვართ და აუცილებლად ვაპირებთ მივიღოთ მონაწილეობა. ერთი რაღაცა მინდა დავამატო ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც მე პირადად დღეს გავიგე. ეს მექანიზმი, ამ მექანიზმში მონაწილეობას ვინც მიიღებს, ხო? საბოლოო ჯამში ეს კონტრაქტი, რაც გაფორმდება, იქნება PPP ხელშეკრულების, აი ეს კერძო და საჯარო თანამშრომლობის ხელშეკრულების კანონის ქვეშ იქნება. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ თუ ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას აუქციონში, შემდეგ გავიმარჯვებთ, შემდეგ მოვამზადებთ ფიზიბილიტი სტადიის და სანამ ჩვენ სამშენებლო სტადიაზე გადავალთ, სახელმწიფოს აქვს უფლება კანონით, რომ სხვას მიცეს ეს პროექტი, თუ კი ვინმე უფრო იაპ ტარიფს შესთავაზებს შემდგომ უკვე, წელიწადნახევრის მერე პირობითად. რაც არის ძალიან ცუდი. კი მივიღეთ ჩვენ პასუხად, რომ ამაზეც უკვე მიდის მუშაობა, რომ ამ PPP-ში შევიდეს ცვლილება, რომ კომპანია, რომელიც აუქციონს მოიგებს და გააფორმებს მემორანდუმს კვლევაზე, იმისთვის უკვე ექსკლუზიური იყოს ეს ყველაფერი. მიდის ამაზე საუბარი უკვე და მუშაობაო, თუმცა არ ვიცი, ეს ძალიან მალე უნდა მოხდეს, იმიტომ რომ PPP ხელშეკრულებებმა რატო ვერ იმუშავა პატარა პროექტებისთვის, მცირე და საშუალო პროექტებისთვის, ხო? იმიტომ რომ ყველაზე დიდი საფრთხე ეს იყო, შეიძლება დაგეხარჯა თანხა, მისულიყავი მშენებლობის სტადიაზე გადასასვლელად, ასე ვთქვათ, საკმაოდ სოლიდური თანხები დაგეხარჯა და დრო ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, 12-თვიანი პროცესი, გემუშავა რაღაცა პროექტზე და შემდეგ სახელმწიფოს კიდე აქ უფლება, რომ კიდე რაღაცა ტენდერი ჩაატაროს და შეიძლება სხვა წაიღოს, ხო? ანუ რა გამოდის, რომ რისთვის ვაკეთებთ, ხო? ანუ თავარი არის დაცულობა, თავარი არის გარანტიები, როგორც ინვესტორისთვის, არ ვიცი, სახელმწიფოსთვისაც, ხო? და კერძო სექტორი მოითხოვს ამ გარანტიებს. რა თქმა უნდა, ანუ თუ მე მივიღე აუქციონში მონაწილეობა, გავიმარჯვე, შემდეგ გავაფორმე ხელშეკრულება 12-15 თვე კვლევის სტადიაზე, დავხარჯი უამრავი თანხები გეოლოგიაში, ჰიდროლოგიაში, ტოპოგრაფიაში, ეკოლოგიაში, არ ვიცი, დიდი სტაფი დავიქირავე და 12 თვის მერე ვამბობ, რომ მზად ვარ სამშენებლო სტადიაზე გადავიდე და ამ დროს შეიძლება რა პასუხი გაქვს ეკონომიკის სამინისტრომ გიორგი ფაქტია, რომ ამას არ დაეთანხმება კერძო სექტორი. რა თქმა უნდა, ამაზე მიდის მუშაობაო, ესე იგი, მიდის მუშაობა და საკმაოდ ავტორიტეტული იურიდიული კომპანია არის ჩართული აი ამ კანონის ცვლილებაში და ერთი სიტყვით შევცვლითო ამ კანონსო, რაც შეეხება ამ PPP-ს, ასე ვთქვათ, კანონმდებლობას, რომ ექსკლუზივი დარჩესო ამ ყველაფრის მერე კომპანიას. ამიტომ ველოდებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, ასე ვთქვათ, ეს ყველა კი ბატონო, ანუ როგორც ჩანს, ყველა ასე ვთქვათ, წინაპირობა არ არის შეთანხმებული მათ შორის საერთაშორისო სავალუტო ფონდთან, რიგით ცვლილებები მართალია დაზუსტდა ამ დადგენილებაში, მაგრამ ეგეც სიახლე იყო, ხა თქვენ რასაც ბრძანებთ, რომ ეს არ იცოდა სექტორმა. არა, მე ჩემზე ვამბობ, მე სექტორს ვერ ვიტყვი, მე უბრალოდ ჩემთვის გახდა დღეს ეს ცნობილი პირადად. სექტორმა შეიძლება იცოდა სხვა. ხო, ხომ ასოციაციას წარმოადგენდა წესით მსგავსი ცვლილებების შესახებ უნდა ყოფილიყავით ინფორმირებული. გიორგი, ამ დადგენილებაში მე-11 მუხლი იყო ერთ-ერთი სადაო, რაზეც ქონდა კერძო სექტორის შენიშვნები, ანუ თუ ამ შემთხვევაში უფრო დიდი იქნებოდა სხვაობა აუქციონამდე წარდგენილ, ასე ვთქვათ, სიმძლავრესა და შემდგომ უკვე ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის შემდეგ წარმოადგენილ სიმძლავრეს შორის, აქ შემცირდებოდა ტარიფი. ამ ნაწილში ცხედავთ ჩვენ გარკვეულ დაზუსტებებს ამ დადგენილებაში, რაც გუშინ გამოქვეყნდა, რაიმე ფორმით ეხმიანება თუ არა ეს კერძო სექტორის, ასე ვთქვათ, წუხილებს, რომ ეს იყო საკმაოდ ისეთი ცუდი გადაწყვეტილება და ცუდი ჩანაწერი ამ დადგენილებაში. მე რომ გითხათ, რომ ამაში რაღაცა კატასტროფის ფასს ხედავთ, ხო, მოგატყუებთ. თუმცა, რა თქმა უნდა, გარკვეული დისკომფორტი არის ეს რა და შეიძლება სახელმწიფომ, სამინისტრომ, როგორც ვამბობდით ყოველთვის, რომ წინარე კვლევას, ოდესაც წარადგენს კომპანია და შემდეგ ფიზიბილიტი სტადის მომზადების დროს შეიძლება ხელოვნურად მოახდინოს ისე, რომ ტარიფი არ შეეცვალოს, დაამთხვიოს, ასე ვთქვათ, ეს ორი კვლევა ერთმანეთს, რაც არასწორი იქნება და მეორე უკვე ექსპლუატაციის დროს იქ აბსოლუტურად კიდე სხვა რეალობა მიიღოს და გამოვიდეს, რომ საბუთებში, ასე ვთქვათ, უზუსტობები სპეციალურად შეიტანა და რეალობა სხვა დადგეს. იცით რა არის, აი ამაში დიდ კატასტროფას ვერ ხედავ, ანუ მე არ ვამახვილებ ისეთ რაღაცებზე ყურადღებას. საკითხები ბევრი არის რა. ანუ ეს არ არის ნომერ პირველი პრობლემა ამ სქემაში. ამიტომ ვცდილობ ამაზე ყურადღება არ გავამახვილო და გავამახვილო იმაზე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის. აი ეს ორი საკითხი რაც გითხარით, ეს არის PPP ხელშეკრულება და მეორე რაც თავარი არის გენერაცია რო არ დაიკარგოს. ეს ერთი და იგივე არეალში აუცილებლად უნდა უპირატესობა მიენიჭოს. მაღალ სიმძლავრეზე ორჯერ ან სამჯერ მეტი მაინც თუ იქნება.
კი ბატონო. აი ეს არის გიორგი, კვალიფიკაციის წინაპირობა არ არის მოთხოვნილი ასევე არსებულ დადგენილებაში. აქ გარკვეულ რისკებს რამდენად ხედავთ, რომ ასე ვთქვათ, მონაწილე კომპანიებმა გარკვეული გამოცდილების ასე ვთქვათ, გარეშე რაღაც კონკრეტული ტარიფი დადონ და შემდგომ უკვე ეს მოთხოვნები ვერ შეასრულონ. ან კვალიფიკაცია რამდენად უნდა იყოს ჩადებული აი ამ მოთხოვნებში? იცით რა არის, კარგი იქნება, ანუ ცუდი არ იქნება თუ იქნება ჩადებული ამაში. თუმცა მე კვალიფიკაცია რა თქმა უნდა იმიტომ შეიძლება რაღაც ორგანო კომპანია მოვიდეს საერთოდ არ იცოდეს ასე ვთქვათ რასთან აქვს საქმე და არ ვიცი რაღაცა უხარისხო პროექტი მიიტანოს უხარისხო ისეთი დაბალი ტარიფი დადოს საბოლოო ჯამში უხარისხოთ მოუწიოს ამის აშენება ეგ გასაგები არის თუმცა მეორეს მხრივ სამინისტროს პოზიციასაც ამ შემთხვევაში ვეთანხმები იმიტომ რომ არ შეიძლება აქ რაღაცა ჩაკეტოს ზღარი დადო იმიტომ რომ რეალურად ეს იცით რა არის ჰიდროენერგეტიკა და ზოგადად ენერგეტიკა ისეთი სფერო არის რომ გამოუცდელი ადამიანი ვინც მიდის ის ყოველთვის გამოცდილ ადამიანებს გვერდში იყენებს ეს არ არის დღეს ყოველი მეორე რომ ეს თბილისში корпуსებს აშენებს და არ ვიცი რა ზგავს ხო ხედავთ ხო და ეს არ არის ესეთი სფერო ამიტომ რაღაც მხრივ მე სამინისტროს ვეთანხმები იმ კუთხით რომ კვალიფიციური კომპანია მე თუ იქნება ინვესტორი ის ყოველთვის გვერდში იქნება კვალიფიციური ადამიანები. კი ბატონო, სანამ სიმძლავრის აუქციონები ჩაინიშნება, კომუნიკაცია გააქვთ უწყებასთან დარწმუნებული ვარ, კიდევ არის თორა დაგეგმილი სექტორთან შეხვედრა, თუმცა იმ შენიშვნებზე პასუხები მოისმინოთ, რაც დღეს კიდევ რჩებათ. ისეთ დღევანდელი შეხვედრის, ასე ვთქვათ, ისეთი აზრი გამოვიტანე, რომ თითქოს ეს რაღაც საბოლოო შეხვედრა იყო, ასე ვთქვათ და უკვე ველოდებით აუქციონის გამოცხადებას. თუმცა თუ კიდე დაიგეგმება რამე შეხვედრა, დისიამონებით ვიღებთ მონაწილეობას და ასე ვთქვათ, ჩავერთვებით პროცესში. კი ბატონო. კი ბატონო, გიორგი ძალიან დიდი მადლობა. ერთი რაც შეიძლება დავამატო, თქვენი ეთერი მინდა გამოვიყენო. თურქეთში მომხდარი მიწისძვრასთან დაკავშირებით ბედურება მოხდა, ყველამ ნახეთ, უსამძიმრებ აბსოლუტურად ყველას ოჯახებს. ერთი რაღაცა მინდა აღვნიშნო. ქალაქ ადანაში არის ჰიდროელექტროსადგური სეიხანი, რომელსაც 60-მეტრიანი კაშხალი აქვს. ეს ადანა არის ერთ-ერთი ეპიცენტრი ამ მიწისძვრის. საერთოდ არაფერი არ მოსვლია სადგურს, კაშხალი არ დანგრეულა, აგრძელებს ოპერირებას და მთლიანად მიწისძვრის ეპიცენტრში მთლიანად რაც იყო 140 ჰიდროელექტროსადგური ოპერირებს და არცერთ მათგანს, ელენე, არცერთ მათგანს არ შექმნია პრობლემა, ყველა მუშაობს აგრძელებს ასე ვთქვათ ოპერირებას. ეს იმ ადამიანებისთვის, რომლებიც რაღაცა მითოლოგიურ 30 მეტრიან და 40 მეტრიან ტალღებზე გვესაუბრებოდნენ და იმ სეისმოლოგებს და იმ მწვანეებს მინდა უთხრა. საჭირო ინფორმაცია. კარგი იქნება სეისმოლოგების და მწვანეებიც თუ აქცენტს გააკეთებენ იმაზე, რაზეც საჭირო და რაზეც რეალური პრობლემები არის. მწვანეებს გულისხმობ, რომ თბოსადგურებს მიხედონ, რა აბინძურებს გარემოს საშინლად და სეისმოლოგებმა აქცენტები გააკეთონ შენებარე კორპუსებზე, რომლებიც შენობებზე ვისაც როგორ უნდა ისე რომ აშენებენ, აი მანდ დახარჯონ საკუთარი ენერგიები. კი ბატონო, მადლობა გიორგი, მადლობა გიორგი მარგებაძე იყო მცირე და საშუალო ესების ასოციაციის ხელმძღვანელი ჩვენი სტუმარი.